მურადი, ომის ვეტერანი და მარტოხელა მამა. უკვე 20 წელია ის ამ შტატის სირთულეებს თავის ერთადერთ შვილთან, ფატიმასთან ერთად უმკლავდება. ქალაქის შორეულ უბანში, ქუჩის ბოლოს, მურადის პატარა მაღაზია დგას. მტვრიანი თაროებით, სუსტად განათებული ჭერით და გაყინული ჰაერით. შვილი, მოდი გინაჩვანე, ტელევიზიიდან ხარ? მოდი თან გეწენიებ კაი ინტერვიუს არ გინდა? მოგდანით თავი გძენთ როგორც საკუთარ მაღაზიაში. ფატიმა გაი დიახ ბატონო, მე ვარ პენსიონერი და ვეტერანი, ამავდროულად ფლობ-და გინდა ხელაბი ამოდინა ბიზნესსა. მიუხედავად ყველაფრისა, მურადი დილით ისევ აღებს მაღაზიას, მისი ფიქრები მხოლოდ ერთია, ფატიმა არ დაჩეს მშიერი. არ იგზნოს ის სიცივე და ის ტკივილი, რასაც თვითონ გრძნობდა ახალგაზრდობაში. მურადი უკვე წლებია სიმშვიდეს ვერ პოულობს. მისი პატარა მაღაზია ხშირად მძარცველების სამიზნე ხდება. ყაჩაღები, რომლებიც ღამით ფანჯრებს ამტვრევენ და ისედაც მცირე შემოსავალს ართმევენ კაცს, რომელიც ოდესღაც ამ ქვეყნისთვის იბრძოდა. ხშირი დათვა მიმდინარეობს საჩემ მაღაზიაზე. დიაგიდება მოყვა ბატონო. მოვიდა ოდი პაპაკაცი მოვიდა დასიდებული პოლიციელი მოვიდა. ადმინ კონდახები უტყვენ ამ დანაშაულებმა. თავში უტყვენ, იყვნენ ტუალეტში იგი რაღაცა ხმები გამოდიოდა, უბედური ხმები გამოდიოდა, მე ის ბატონები სეკატორები წავიდნენ ფეხებ გაშლილი მოგეხსენებათ. ჩვილი სტოლა ქალი ხარ და აბიტყვია ხარ არა უკნის იქნითა. მე დიადგნენ ჩემი ფატიმა, ჩემი გოგოაგი გადაუნღე ნახე და გოგოან გასათხოვანია. ანა კამბატონო დამანტივია კაცო. მოგახსენებთ ამ ყველაფერს დაძღვევა, არაფერი არ მიკეთებენ, დაძღვევა და ვაძღვე მაღაზია, ხუთი გამძებდნენ, ერთი თეთრი როგორც ნამოგიცი ამ ინტერვიუზე, ისე ამოვუციათ იმათა, ჩემი სახსრებით თავაკეთებების. ფიუდი ბრუნვა კაბატონო, მაგათასი დოლარი. მოდიან და $900 მიაქვთ. $100 მქება მე. $100 ახლა უნდა მეყოთ, აგი ფატიმა გასათხოვადია მოგახსენეთ. უნივერსიტეტში ჩააბადადი და ფული ხომ მინდა. იდეალური პროდუქტები მაქვს, ოდი 3 წლის უკან შემოვიტანე, იმის მერე ხელი ამომიკიდები არაფერი გეუბნები. ვადა ახლა მოგეხსენებათ, ვადა თავისაჩვევა, მაგრამ პროდუქტი კაგია. ვიმოგატყუებს შვილის ტონა ქანი ხან და ეცია მაქვს $300. მაგრამ $300-დან ხებატონო $50 მეტამეცი მიდის ყობა. გაბრაზებული და გულნატეხი მურადი ადგილობრივ პოლიციას უჩივის. ის ამბობს, რომ სამართალდამცავები ვერ მკლავდებიან ქუჩის კრიმინალს, ხოლო მთავრობა თითქოს არც კი ამჩნევს მარტოხელა ვეტერანის ტკივილს. მე ომში წავედი, რომ ეს ქვეყანა უსაფრთხო ყოფილიყო, ამბობს მურადი. ახლა კი საკუთარ სახლშიც არ ვარ დაცული. რა მაინც არ ნებდება. ის ყოველდღე აღებს მაღაზიას, მიუხედავად იმისა, რომ ის შესაძლოა დღესაც მსხვერპლი გახდეს. ნუ გიყვი ყველაფერსა. ადიან. აი, მე ანაფერს არ მინაზღაუნდებენ. ან მოსნა ერთხელ დაგინახავ, რომ მე სამთავრობიდან ხალხში გამოჩვიდიყო? ანა. ესე თუ შემოილია ვიღაცა და თუ ის რაღაცა უკაპიტებდა. დიახ, ეს მისოს ბიჭია, კაგი ბიჭია, აიღე ინტერვიუ, აიღე კაგი ბიჭია, მისოს ბიჭია. გინაჩვანეს კაგი ბიჭია, მისოს ბიჭია. დადო, მოდი აბა, დაგინდა ბიჭი გინაჩვანე. ახლა ლალა მაზია, ძეყიდი წახედი, მისოს ბიჭო. დადო, ტელევიზიიდან ადია მიესალმე ბიჭო, მიესალმე თუ კაგი. გამარჯობა. დიახ, სულაკა მოვდივარ მამიკო ხან რას მაბარებს მანდას. ვა. ათინგინო ტელევიზიიდან ადია. აი მურადი პაპას მაღაზია რო ესეთი წაღებული არის, როგორ იქნება კარგი? თავრობა. კაგი მიტიხან, კაგი მიტიხან. ჯერჯერობით ხო ცოცხლობთ და რა, ყველაფერი გემრიელია, ხინკალია, სნიკერსი. კი, ნახე სახე. ძირითადად პივაზე და იმაზე შემოვდივარ. სიგარეტი. სახეზე შეხედი არ ეთყობა როგორია. როგორ? რამე იყო მეძინა და ხმები გევიგონეს როლის. არაფერი არ შეიძლება, არა, აზრი არ არის. მაგრამ იქიდან ხან კიტკით მოვდივარ, ხან პამიდორით და გუბენატონი
აი ამას კითხვა მაგრამ ბიჭები მოდის ჩვენი სტონა უმანობილი ვარ ორი წლის უკანა ჩამოვედი აქა და ეს სინასტიკი რომ იყიდა ჩემმა ჟოზემა იმის მენეის მასში აი და ფიქსირე ჩემი ინასტიკია ბა მან დაასვიდო ეგუხერხული ადგილია ზემოთაც და კაპიტანი აი ეგნე ჯობია აი ხიმე გონგო აი ხიმე ტელევიზიონი და ნანიან სნიკერსი მით. უნდა თქვენ შინო ვერ გაიგე კაცო ამ